უამინდობის გამო ბათუმის ბულვარის ადმინისტრაცია მუშაობის საგანგებო რეჟიმზეა გადასული. უწყების თანამშრომლები მთელი დღის განმავლობაში ხეებს თოვლისგან წმენდნენ. მათივე ინფორმაციით, ხემცენარების დაზიანების შემთხვევები ამ ეტაპზე ნაკლებია. გაწმენდით სამუშაოებში აჭარის მთავრობის თავმჯდომარე მეუღლესთან და შვილებთან ერთად ჩაერთო. აქციაში მინისტრთა კაბინეტის წევრები და დეპუტატებიც მონაწილეობდნენ. ზურაბ პატარაძემ ბათუმელებს გაწმენდით სამუშაოებში ჩართვისკენ მოუწოდა. მისი თქმით, მიუხედავად იმისა, რომ რეგიონის მთავრობა ამ მიმართულებით აქტიურად მუშაობს, მნიშვნელოვანია თითოეულმა მოქალაქემ თავიანთ ეზოებში სახლებთან ხეები თოვლის საფარისგან გაათავისუფლონ. Ტოტები არის მოტეხილი, მაგრამ უმნიშვნელო, ხეები არ არის მოგლეჯილი, რაც მთავარია, ხოლო ამ ტოტების გაწმენდით სამუშაოებს იმის შემდეგ დავიწყებთ, რაც მთლიანად ხემცენარებს გავწმინდა თოვლის საფარისაგან. Და ძირითადად ახლა ზიანი ძალიან დიდი ნამდვილად არ არის. მხოლოდ არის ტოტები. ტოტებიც, რა თქმა უნდა, ეს არ უნდა იყოს, მაგრამ შესაძლებელი იყო ამის თავიდან. Არ, ნამდვილად არა, ვერ გეტყვით, იმიტომ რომ 24 საათიანი რეჟიმით მუშაობს ჩემი სამსახური. ყველა სამსახურები გამოსულია, ყველა სამსახურები მობილიზირებულია. მიმდინარეობს გაწმენდითი სამუშაოები. ტექნიკა საკმარისია. ფიქრობ, ყველას მინდა ვთხოვოდა, მოუწოდო ჩვენს ბათუმელებს, გამოვიდნენ საზღვაო პარკში, ბულვარში, ასევე ქალაქის სხვადასხვა ლოკაციებში, თავიანთი სახლების წინ და ჩაერთონ ამ აქციაში. Da asuptavon gaqminon chveni khalaki chven zadavart maksimalurat khari da uchirotsa davekhmarot mat